ჩვენი შემდგომი ლექცია დაეთმობა მზის ნეიტრინოებს, რომელიც წარმოადგენს პირველადი კოსმოსური დამუხტული ნაწილაკების ყველაზე ახლო მდებარე წყაროს. როგორც ცნობილია, მზე წარმოადგენს თერმობირთვულ რეაქტორს, რომელიც შედეგადაც იგი ასხივებს უზარმაზარი რაოდენობის ენერგიას. მაგრამ თერმობირთვული რეაქციების შედეგად აქ არა მარტო ფოტონების გენერაცია ხდება, არამედ სხვა ნაწილაკებისა და მათ შორის დიდი რაოდენობით ნეიტრინოების წარმოშობა. მზეში მიღებული ნეიტრინოების 86% წარმოშობა უკავშირდება თერმობირთვული პროტონ-პროტონური ციკლის ერთ-ერთ რეაქციას, რომლის დროსაც ერთმანეთთან ურთიერთქმედებს ორი პროტონი. შედეგად ვღებულობთ წყალბადის იზოტოპს დეიტერიუმს, რომელიც მოიცავს ერთ პროტონს და ერთ ნეიტრონს. როგორც ხედავთ, რეაქციაში მონაწილე ერთ-ერთი პროტონი გარდაიქმნა ნეიტრონად და შედეგად ასევე მიღებული იქნა პოზიტრონი და ელექტრონული ნეიტრონი. ანუ ადგილი ჰქონდა ერთ-ერთი პროტონის ბეტა პლუს დაშლას. ამის შემდგომ წარიმართება კიდევ ორი რეაქცია და რის შედეგადაც დასრულდება პროტონ-პროტონური ჯაჭვი, რომლის ძირითად პროდუქტ წარმოადგენს ჰელიუმ 4-ის ატომბირთვი, ანუ ალფა ნაწილაკი. აღსანიშნავია, რომ ეს უკანასკნელი ურთიერთქმედებს ჰელიუმ 3-ის იზოტოპთან, რომელიც მიიღება დეიტერიუმისა და პროტონის ურთიერთქმედების შედეგად, და ჰელიუმის 2 ატომბირთვის ურთიერთქმედების შედეგად მიიღება ბერილიუმ 7 იზოტოპი. მაგრამ მოცემული იზოტოპის ატომბირთვი იმყოფება აგზნებულ მდგომარეობაში, განიცდის გამა დაშლას, ანუ გამოიყოფა ამ დროს გამა ფოტონი, და ამის შემდეგ ბერილიუმ 7-ის ატომბირთვი გადადის ნორმალურ მდგომარეობაში. მაგრამ ეს ნორმალური მდგომარეობა არასტაბილური არის და ელექტრონის მიტაციების შედეგად მიიღება ლითიუმ 7-ის იზოტოპი და წარმოიშობა ელექტრონული ნეიტრინო. აღსანიშნავია, რომ ამ ბოლო რეაქციის შედეგად წარმოიშობა მზის ნეიტრინოების თითქმის 14%. მაგრამ ზემოთ ხსენებულ ბერილიუმ 7-ის იზოტოპს შეიძლება სხვა ბედიც ეცივოს. კერძოდ, მან მიიტაცოს პროტონი და ამ გზით გარდაიქმნას ბორი 8 იზოტოპად. მაგრამ ისევე როგორც ბერილიუმ 7-ის იზოტოპის შემთხვევაში, ბორი 8 იზოტოპის ატომბირთვის აღზნებულ მდგომარეობაში მიიღება ამ რეაქციის შედეგად. იგი განიცდის გამადაშლას და, ასე რომ ვთქვათ, ამ ჭარბ ენერგიას გამოთხორცნის გამა ფოტონის სახით. შემდეგ ბეტა პლუს დაშლის მეშვეობით ასევე თავიდან იცილებს მზადმეტ პროტონს და მიიღება ბერილიუმის ნორმალური ატომბირთვი, პოზიტრონი და ნეიტრინო. აქ ტერმინი ზედმეტი პროტონის მიმართ ვიხმარეთ ბერილიუმის ატომბირთვის თვალსაზრისით, თორემ ბორის ატომბირთვისათვის იგი სრულებითაც არ წარმოადგენს ზედმეტს. პირიქით მას სჭირდება კიდევ ორი ნეიტრონი, რათა ჩამოყალიბდეს ბორის ნორმალური ატომი. აღსანიშნავია, რომ ამ
ხოლო რეაქციის შედეგად, ანუ როდესაც ხდება ბორირვა რადიოაქტიური იზოტოპისაგან ნორმალური ბერილიუმის, პოზიტრონისა და ნეიტრინოს მიღება, ამ დროს წარმოშობილ ნეიტრინოთა რიცხვი შეადგენს მზეში გენერირებული ნეიტრონების საერთო რაოდენობის მხოლოდ 0.02%. საერთო ჯამში, როგორც გამოთვლები უჩვენებენ, მზის ნეიტრინოთა ნაკადი დედამიწაზე შეადგენს დაახლოებით 70 მილიარდ ნეიტრინოს 1 კვადრატულ სანტიმეტრზე 1 წამის განმავლობაში. როგორც ხედავთ, ეს არის კოლოსალური ციფრი და ჩვენ ბედად ნეიტრინოები მატერიასთან სუსტ ძალიან და უფრო რომ დავაკვირდოთ მეტის მეტად სუსტად ურთიერთქმედებენ. ამიტომ მათ უპრობლემოდ შეუძლიათ ჩვენი ორგანიზმის გავლა რაიმე ზემოქმედების გარეშე. აღსანიშნავია, რომ ნეიტრინოს წარმოშობის ზემოთ მოყვანილ სამ რეაქციაში, კერძოდ პროტონ-პროტონური ციკლის პირველ რეაქციაში, ბერილიუმის ლითიუმად გარდაქმნისა და ბორის ბერილიუმად გარდაქმნის რეაქციებში მიღებული ნეიტრინოების ენერგეტიკული სპექტრი შემდეგნაირად გამოიყურება. შეძლოთ, ყველაზე დაბალი ენერგიის მქონე ნეიტრინოები წარმოიშობიან პროტონ-პროტონური ურთიერთქმედების დროს. ამ დროს მაქსიმალური ენერგია ნეიტრინოსი არის 500 კილოელექტრონვოლტი და მათი ენერგია შეიძლება ამ ციფრზე გაცილებით დაბალიც იყოს, როგორც ბროდი უჩვენებს. მაგრამ როგორც უკვე აღვნიშნეთ, ამ დროს ამ რეაქციის შედეგად მიღებული ნეიტრინოების წილი მზის ნეიტრინოების სრულ რაოდენობაში ყველაზე დიდი არის, როგორც ზემოთ უკვე ვახსენეთ, იგი თითქმის 86% შეადგენს. შემდეგ ასევე ძალიან დაბალი ენერგიით გამოირჩევა ბერილიუმის იზოტოპის, ლითიუმის იზოტოპად გარდაქმნის რეაქციის დროს წარმოშობილი ნეიტრინოების ენერგია. იგი შეადგენს სადღაც 400-იოდე ან 800-იოდე კილოელექტრონ ვოლტს. და როგორც აღვნიშნეთ, ამ რეაქციების შედეგად მიიღება მზის ნეიტრინოების თითქმის 14%. და ყველაზე მაღალ ენერგეტიკული არიან სწორედ ბორის იზოტოპის ბერილიუმად გარდაქმნის დროს წარმოშობილი ნეიტრინოები. კერძოდ, მათი ენერგიები RPOX დაახლოებით 3 მეგაელექტრონ ვოლტიდან 11 მეგაელექტრონ ვოლტამ. მაგრამ როგორც უკვე აღვნიშნეთ, ამ რეაქციის შედეგად მიღებული ნეიტრინოების წილი მზის მიერ გენერირებულ ნეიტრინოთა სრულ რაოდენობაში არის ეტის მეტად მცირე 0.02%. და ზემოთ ხსენებული სამი რეაქცია, რომელიც ბადებენ ნეიტრინოებს, მიმდინარეობენ მზის წიაღში დაახლოებით 15 მილიონ კელვინ ტემპერატურაზე. უნდა აღინიშნოს ასევე, რომ მზე წარმოადგენს წმინდა წყაროს ელექტრონული
ნეიტრინოს თვალსაზრისით. იმიტომ რომ აქ სხვა ტიპის ნეიტრინოს წარმოშობა არ ხდება. არც ელექტრონული ანტინეიტრინოსი, არც მიუ და ტაუ ნეიტრინოების ან მათი ანტინაწილაკების. მხოლოდ და მხოლოდ წარმოშობა ელექტრონული ნეიტრინოები. ყოველ შემთხვევაში ექსპერიმენტალურად სხვა ტიპის ნეიტრინოების არსებობა არანაირად არ არის მზის შემთხვევაში დაფიქსირებული.